საჯარო მართლობის და საჯარო და კანცელარიის მოგზაური პროექტის შესატარებში მამრის ბოლომდე ლაბიერი კოლეგები დაგეხმარეთ, ასევე იქნება შესაძლებლობა დავეცნოთ ეს იმისთვის, რომ მოხდეს საქართველოში უზრუნველყოფიანი შეთანხმება, ნამდვილად ძალიან დიდი იყო ეს სტატუსის პრობლემა თავისუფლებისთან ერთად. მოგესალმებით, ძვირფასოს კონდებო, კოლეგებო. ძალიან მნიშვნელოვანი და ფასდაუდებელია ის პროექტი, რომელიც რამდენიმე ნამდვილად ჩვენი და უკრაინის ჩართულობა ამ პროექტში შესაძლებლობა. ერთმანეთს შევ